ქთამის აღების ფაქტზე წყალტუბოს მუნიციპალიტეტის გამგეობის რწმუნებული დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ვაჟა ლაღიძემ ინდმეწარმეს პროდუქციის კანონიერად რეალიზაციის დამადასტურებელი ცნობა გადასცა და სანაცვლოდ 550 ამერიკული დოლარი აიღო. სამართალდამცავებმა დაადგინეს, რომ მსგავსი დოკუმენტაციის დამზადებაში დაკავებული ქთამს ადრეც იღებდა. რალის დამტკიცების შემთხვევაში ეჭვმიტანილს 6-დან 9 წლამდე ბადიმრობა ემუქრება. მდინარე წლის ოთხთებებას სვანელი წარმომავლობის ცნობის გაცემის საფუძველზე აგრეთვე 550 ამერიკული დოლარი. ანალოგიური შემთხვევა გამეორდა დღეის მდგომარეობით. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ქთამის აღების ფაქტზე დააკავეს წყალტუბოს მუნიციპალიტეტის გამგეობის რწმუნებული, რომელმაც ერთ-ერთ მეწარმეს სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოშობის დამადასტურებელი დოკუმენტის დამზადების სანაცვლოდ ქთამის სახით 550 ამერიკული დოლარი გამოართვა. გამოძიებით დადგენილია, რომ ამ დოკუმენტის დამზადების სანაცვლოდ, ასეთ დოკუმენტის დამზადების სანაცვლოდ ეს პიროვნება წარსულშიც ქთამის სახით იღებდა გარკვეულ თანხებს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.